BMG წარმოგიდგენთ კვირის ყველაზე ძვირადღირებულ გაყიდვებსა და აუქციონებს. იმედის თასი. 65 სანტიმეტრისა და 16 კილოგრამიანი იმედის თასი შედგება თავად ჭურჭელისა და სამი ბლოკისგან შემდგარი სვეტისგან. ჟან-ვალენტინ მორელის იმედის თასი 19 საუკუნის ლაპიდარული ხელოვნების შედევრია. ეს ნამუშევარი, რომელიც ტექნიკური თვალსაზრისით იდეალურადაა შესრულებული, გამოიფინა პარიზში 1855 წლის უნივერსალურ გამოფენაზე. ბერძნული მითოლოგიით შთაგონებული დეკორაცია ასახავს პერსევს, რომელიც ებრძვის დრაკონს ანდრომედას გასათავისუფლებლად. თასი შეკვეთილი იყო ხელოვნების შეპყრობილი ბანკირის ჰენრი თომას ჰოუპის მიერ 1855 წლის პარიზის გამოფენამდე რამდენიმე წლით ადრე, რომლის საკუთრებაშიც რამდენიმე წელიწადის განმავლობაში რჩებოდა. სკულპტურაზე გამოსახულია პეგასუსის ფეხით მოსიარულე პერსევსი, რომელსაც ატარებს მედუზას თავი, რომელიც პირადად მოკვეთა. ის ცხენზე შემომჯდარი შუბით განგმირავს დრაკონს. ასევე თასის ღეროზე საკუთარ კლდეზე მიჯაჭული ანდრომედა გათავისუფლებას ელის. მორელის კარიერის ეს მართლაც მაგნუმ ოპუსი ორსეის მუზეუმში ინახებოდა, სანამ ახლახანს $2.5 მილიონი არ გაიყიდა. Maserati MC12. ეს უნიკალური მოდელი 2004 წელს შეიქმნა, თუმცა პირველად 2006 წელს გაიყიდა. კონკრეტულად ამ მოდელის ოდომეტრი 6700 კილომეტრზე ნაკლებს აჩვენებს. შენარჩუნებული აქვს ორიგინალი ძრავა და მისი მსგავსი სულ 50 ეგზემპლარი არსებობს. მისი პირველი მყიდველი Maseratis ოფიციალური იმპორტიორი იყო მალაიზიაში და ეს მანქანაც ერთი დეკადის მანძილზე სწორედ კუალა-ლუმპურში რჩებოდა. შემდეგ ის კიდევ ერთხელ გაიყიდა და ამ დრომდე გერმანიაში იმყოფება. გერმანიაში მანქანას გაუწიეს გარკვეული მომსახურება, რომელიც მოიცავდა ძრავის ზეთის გადაცემათა კოლოფის ზეთის და სამუხრუჭე სითხის განახლებას, ჰაერის ფილტრის და ელექტრონული წყლის ტუმბოს დაყენებას და კონდიცირების სისტემის სერვისის შეცვლას. გარდა ამისა, დაახლოებით 2 წლის წინ ავტომობილს ზეთი კიდევ ერთხელ გამოუცვალეს და 2022 წლის ბოლოს 4-ვე ბორბალზე დამონტაჟდა სრულიად ახალი საბურავები. ახლახანს Maseratis ეს ლეგენდარული მოდელი $5 მილიონად გაიყიდა. 10,000-ზე მეტი ჰოკეის ბარათი. კანადაში სასკატჩევანის პროვინციაში მამადაშვილი ალაგებდნენ სახლს და მიაგნეს გაუხსნელ ყუთებს, სადაც უახლეს მდგომარეობაში მყოფი ჰოკეის ბარათები ეწყო. ვინაიდან არავინ იცის, თუ რა ტიპის ბარათები ეწყვია შიგნით, მაშინ შესაძლოა ჯერ კიდევ ახალბედა უეინგრეცკის ბარათიც იყოს, რომლის ცალკეული ღირებულება $3.5 მილიონი ადგენს. ჩრდილოეთ ამერიკაში ბევრი ადამიანი ძველ საკოლექციო ბარათებს ნოსტალგიური ღირებულებისთვის ყიდულობს, ზოგიც გაუხსნელ ყუთებში ინვესტიციებს ხედავენ, რადგან მაშინ თუ კი გრეცკის ბარათიც იქნება, დროთა განმავლობაში ის განაგრძობს ღირებულების ზრდას და პოტენციურად შესაძლებელია ხუთმაგ ფასში გაიყიდოს. ჯამში 16 ყუთია, საიდანაც თითოეულში 58 დასტადებს, აქედან თითოში 14 ცალი ბარათია, რაც იმას ნიშნავს, რომ მთლიანობაში 10,000-ზე მეტი ბარათია გაყიდული. საუქციონო სახლ ჰერიტეიჯის განმარტებით სულ 386 განსხვავებული მოთამაშის ბარათია მოთავსებული და დიდი შანსია, რომ აკუმულირებულად მხოლოდ უეინ გრეცკის 27 ბარათი იყოს მასში მოთავსებული. 16-ვე ყუთი, რომელსაც პოტენციურად ფასის კიდევ უფრო გაზრდის პერსპექტივა გააჩნია, ამჯერად $3.7 მილიონად გაიყიდა. Los-Angeles Lakers-ის in-season ტურნირზე ნაცვამი მაისურები. 10 დეკემბრის გამთენიისას ლას-ვეგასში T-Mobile Arena-ზე NBA Cup-ის პირველი ფინალი გაიმართა, სადაც შიდა სასეზონო ტურნირის გადამწყვეტ მატჩში Los-Angeles Lakers-მა Indiana Pacers-ს 123-109 მოუგო. შეხვედრის MVP LeBron James-ი გახდა. მეფემ საკუთარ გუნდს 20 ქულა და 11 მოხსნა შეძინა. NBA Cup-ის ჩატარების იდეა 15 წლის წინ გაჩნდა, თუმცა ფორმატისა და ჩატარების ვადების შესახებ ლიგან ინფორმაცია მიმდინარე წლის ივლისში გაავრცელა. ტურნირისთვის დასავლეთ და აღმოსავლეთ კონფერენციის გუნდებისგან 3-3 ჯგუფი შეიქმნა, თითო ჯგუფში 6 გუნდი იყო. მონაწილეები NBA-ის რეგულარული სეზონის 4 მატჩს ატარებდნენ, რომლებშიც მიღწეული შედეგი NBA Cup-ის სატურნირო მდგომარეობაზე აისახებოდა. პლეი-ოფში ჯგუფების გამარჯვებულები და თითოეული კონფერენციიდან ერთი-მეორე ადგილოსანი გუნდი თამაშობდნენ. ფინალის გარდა გუნდებს ჩატარებული ყველა შეხვედრა NBA-ის რეგულარულ სეზონში ეთვლებათ. შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო ლეგენდარული ტურნირი, რადგან სადებიუტო იყო და უკვე ისტორიაში შევიდა. გამარჯვებული გუნდიდან აბსოლუტურად ყველა მოთამაშის ნაცვამი მაისური გამოვიდა გასაყიდად და მისმა ფასმა $900,000 შეადგინა. ლუკა დონჩიჩის 10,000 ქულიანი მაისური. ლუკა დონჩიჩს ზედმეტ სახელად მაგიურ ლუკას უწოდებენ და სრულიად დამსახურებულად. კალათბურთელი თავისი სათამაშო სტილით მართლაც ზარდოსნურ მოქმედებებს გვთავაზობს და 25 წლის ასაკში უკვე ითვლება NBA-ის ისტორიაში ერთ-ერთ უდიდეს ევროპელად. ევროპაში ის 18 წლის ასაკში უკვე ევროლიგის ჩემპიონი, საუკეთესო მოთამაშე და მადრიდის რეალის ლეგენდა იყო. ეროვნულ საკალათბურთო ასოციაციაში გადასვლისთანავე ის წლის საუკეთესო ახალწეული გახდა და წლიდან წლამდე აუმჯობესებდა შედეგებს. 25 წლის ასაკში
რაგში კი უკვე ხუთგზის ყველა ვარსკვლავის მატჩის მონაწილეა და ლიგის საუკეთესო მოთამაშის წოდების ერთ-ერთი მთავარი კანდიდატი. გასულ შობაზე სლოვენიელი ასეთ ახალგაზრდულ ასაკში უკვე გადასწდა 10,000 ქულას და შესაბამისად ასეთი დიდებული დღის აღმნიშვნელი მაისური აუქციონზე გამოვიდა გასაყიდად. იმ თამაში ლუკამ ფინიქს სანსის წინააღმდეგ 50 ქულა, 15 ასისტი, 6 მოხსნა და რაც ასევე თვალშისაცემია 3 ბლოკი და 4 მოპარვა ჰქონდა, ანუ წარმოუდგენელ შეტევასთან ერთად დაცვაშიც იდეალურად გაისარჯა. ასეთი ისტორიული დღის აღმნიშვნელი მაისური სოტბის აუქციონზე 120,000 დოლარად გაიყიდა და დიდია იმის ალბათობა, რომ კარიერის დასრულების შემდეგ ეს მაისური კიდევ უფრო დიდ თანხად გაიყიდოს.